მოგესალმებით. მოგესალმებით ნიკა. კოალიციის ლიდერი მოგესალმებით. ბატონო ნიკა 6 საათი უსმენდით სრულად ჯერ ეს გითხარით დავიჯეროთ თუ ძირითადი ფრაგმენტები იცით. მოგესალმებით. მოგესალმებით. სიმართლე გითხრათ უსმენდი, დიახ, უსმენდი ახლა პირველ სართულზე. და იქიდან ამოვედი და გერთვებით ახლა ჩუხის ზედა სართულზე ჩვენი ოფისის. მე ვფიქრობ, ჩემი პოზიცია უნდა გითხრათ თავშივე ზოგადად ეგრეთ წოდებული საგამოძიებო კომისიის ფარგლებში ბატონი გახარიას დასწრებას, როგორ ვაფასებ, კი ძალიან უცნაურია, როდესაც სალომე ზურაბიშვილის ეგრეთ წოდებულ წინააღმდეგობის პლატფორმაზე რაღაცა შეკრებილმა პარტიებმა მე ისაუბრეს გადაწყვიტეს სალომე ზურაბიშვილმა გაახმოვანა თქვა რომ ამ კომისიაში არავინ არ ვიღებთ მონაწილეობას და დღეს ხედავთ რომ არც ერთი სიტყვის ფასი როგორც ჩანს ამ საკითხთან დაკავშირებით არ ყოფილა და მე ვფიქრობ ხალხო ზურაბიშვილმა უნდა გააკეთოს განცხადება მიიღოს გადაწყვეტილება ჩემთვის ადრეს მithქვამს უკანასკნელ დღეებში არის ორი მთავარი გამხდეთის საკითხი მიმდინარე პერიპეტიებში რაც ხელს უშლის ოპოზიციურ პარტიებს შორის ერთობის ჩამოყალიბებას იმ ხარისხის ერთობის ჩამოყალიბებას რომელსაც ბევრი ადამიანი მოელოდა ეს მოგწონს არ მოგწონს იყო საკითხი რომელიც ეხებოდა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს იმ პირობებში შესაძაც არაფერი ხელაში არ იწვება ვაფიქსირებთ ახლავე ღიად ვაპირებთ გასვლას არჩევნებზე თუ არა და მეორე საკითხი საგამოძიებო კომისიის ფარგლებში ვიღებთ თუ არა მონაწილეობას ხომ ეხლა გახარია მიიღო ის გადაწყვეტილება რომელიც მიიღო და საზოგადოებას ეძლევა შესაძლებლობა შეაფასოს მისი საქციელი მან ამით პოზიცია დააფიქსირა როდესაც დღეს იქ მივიდა და საზოგადოებას აქვს ჩემის აზრით ძირითადად ერთგვაროვანი პოზიცია ახლა შესაძლებელია სხვადასხვა პოზიცია არსებობდეს მაგრამ შეფასებას აკეთებს აი ქალბატონ ზურაბიშვილს რაც შეეხება პოზიცია არ დაუფიქსირებია უპოზიციობა პოლიტიკურ პროცესში არის ძალიან უპასუხისმგებლო საქციელი პოზიცია არ დაუფიქსირებია არც ამ რეალობასთან დაკავშირებით დღეს და არც ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით და ხა პრივილეგია არ არის პრივილეგირებული ადამიანებისთვის დღევანდელი პოლიტიკური ქართული პროცესი მით უმეტეს ხო ნამდვილად ამ პრივილეგიისთვის არავინ არ ვარ პასუხისმგებლობაა და ვიღაცას თუ სულს პოლიტიკაში ყოფნა მხოლოდ პრივილეგიისთვის და თავისთავად უწოდოს უბრალოდ არის რაიმე ტიპის მაკოორდინირებელი პარტიებს შორის და ტყუილს ვასაღებთ უბრალოდ საზოგადოებას რომ რაღაცა კოორდინირდება და კაცმა არ იცის ეს შეთანხმდა თუ არ შეთანხმდა სალომე ზურაბიშვილი ვერ ასრულებს ამ როლს ბატონ ნიკა არა იცით და სიყალბე უნდა დასრულდეს ჩემო კარგო სალომე ზურაბიშვილმა რა ანუ რას ელოდებით ზურაბიშვილისგან სალომე ზურაბიშვილმა უნდა თქვას რეალურად ზიდავს იმ პასუხისმგებლობას თუ არა სიყალბე არ უნდა შეასახოს საზოგადოებას არ უნდა უწოდოს საკუთარ თავს ის რაც არ ხარ უნდა ვიტვითოთ ის პასუხისმგებლობები ის ფუნქციები რისი ზიდვაც შეგვიძლია და შესრულებაც შეგვიძლია თუ კი მიიღო გადაწყვეტილება იმ პლატფორმამ პარტიების მონაწილეობით რომ დღეს ეს ჩემის აზრით სანახაობა არ შემდგარიყო ხო და რომელიმე პარტიამ სიტყვა გატეხა მაგალითად მაშინ ხალხო ზურაბიშვილმა გამოვიდეს და ამასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთოს მაგრამ ამიერიდან განცხადებას გააკეთოს თუ არ გააკეთებს ჩემს განცხადებას დაკავშირებით უნიშნელოა თავისი პასუხისმგებლობა ბუდის გიხდით ანუ გახარიას პასუხისმგებლობაა ხომ ახლა თუ მან ეს შეთანხმება დაარღვია ანუ რა სიტყვით სალომე ზურაბიშვილისგან რომ გახარიას პარტია ამ პლატფორმიდან გაიწვევს არ ვიცი, მაშინ არ უნდა კონდეს ამბიცია რომ რამეს აკოორდინირებ. კი ბატონო, არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია საზღვარგარეთ კომუნიკაციის დამყარება ჩვენს პარტნიორებთან, ის არის ყოფილი პრეზიდენტი, მეხუთე პრეზიდენტი ამ ქვეყნის, მაგრამ ნუ გავს იმაზე მეტი ამბიცია რომელიც შეუძლებელია კონდეს და ამბიციის ქონა არ ქონაზე კი არ არის პროცესი ზიანდება. დიახაც ახლა ან უნდა თქვა რომ კონკრეტული პარტია აღარ არის ჩემ ფორმატში. ან მიუხედავად იმისა რომ ერთ სამობდა მეორე ხდება, მაინც არიან. ეს ერთი და მეორე ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით არა როგორც
სარკეაღებულ არჩევნებთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებას, რომელსაც მე დიდი ხანია ველოდებოდი. არა, ფუნდამენტური საკითხები, რომლის გარშემოც ერთობა არ დგება, ერთობა არ გაქვს და ჯობია საზოგადოებას ტელეკომპანია ფორმულას ეთერში პირდაპირ უთხრა და არ მოატყვილო. სხვათა შორის გიახუხაშვილის ეთერში რომ შედეგი ის იქნება, რომ ოპოზიცია გახარიას დაესხმება თავს და ეს გათიშულობა გაგრძელდება. მე მგონი თქვენ რაღაც უცხო პერსპექტივა აირჩიეთ, საულბე ზურაბიშვილი აირჩიეთ მაინც კრიტიკის მთავარ ადრესატად. არა. კრიტიკის თავი ადრესატი ვერ იქნება ჩემი. მე ამ პროცესს ვცდილობ რომ გადარჩენა ეწეროს. ნამდვილად, რომელსაც მისი აზრით ის უდგას სათავეში. და ეს არის ტყუილი, ნამდვილად ტყუილია. და მისთვისაც მაქვს პირადად ნათქვამი. არ შეიძლება არც ტელეკომპანია ფორმულაში, არც ერთ რეალობაში, არც ერთ ინსტიტუციაში, არც ერთ გუნდში, არც ერთ არ ვიცი ფორმატში პოლიტიკოსი იქნება თუ ჟურნალისტი კი პოზიცია არ დააფიქსირო მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით და უბრალოდ გინდოდეს რომ მოხდეს შენი კორონირება, კორონაცია როგორც ლიდერის. არ ხდება, სიყალბეა ეს. მე თავს არ ვესხმი. არც ერთ პოლიტიკურ პარტიას. ყველა პოლიტიკური პარტია იღებს საკუთარ სუვერენულ გადაწყვეტილებას. დიახაც. მათ მიაჩნიათ ისე როგორც მიაჩნიათ, მივიდნენ ეგრეთ წოდებულ საპარლამენტო კომისიის ფაქტებში მონაწილეობის მისაღებად, საზოგადოება დაინახა, რომ გახარიამ აი ეს პოზიცია დააფიქსირა, ეს ნაბიჯი გადადგა, ახლა ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ მისი ეს ნაბიჯი და ვაფასებთ კიდევაც. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც პოზიციასაც არ აფიქსირებენ, არც ნაბიჯს გამენ წინ, არც მარცხნივ, არც მარჯვნივ და ამით არიან მუხრუჭის როლის შემსრულებელი ამ პროცესში. ეს უნდა ვთქვა, ეს არის სიმართლე და ამით მე არავის არ ვაკნინებ და პირიქით ქალბატონ ზურაბიშვილს შანსსაც ვაძლევ, რომ მისი რეპუტაცია ბოლომდე არ განადგურდეს. არ შეიძლება გაასაღო ის, რაც არ არსებობს. დანარჩენს, რაცაც ეხლა ჩვენ თვალყურს ვადევნებდით, ჩანდა რა ჩანდა ბატონიკა ეს რაღაც უბრალოდ ხეიყო თუ სამსახად არ იყო მოგება გახარიასკენ გახარიამ წააგო ყოფილ გუნდთან რაღაცა პრედასრულდა საზოგადოებამ გადაწყვიტოს მე ვერ ვიტყვი თუ სამსახად იყო წაგება თუ შეიძლება დიახ გავიგე კითხვა მე ვერ გავაკეთებ შეფასებას კომენტატორად ახლა ვერ გამოვდგები ნამდვილად არც მაგ არანაირი სურვილი უბრალოდ კიდევ ერთხელ დავწმუნდი რამდენად მნიშვნელოვანი იყო 2020 წლის საპარლამენტო ბოიკოტის შენარჩუნება რა მდგომარეობაში ყოფილან ეს ბატონები როდესაც ერთ გუნდს წარმოადგენდნენ უნდათ ერთად ყოფნა თუ არ უნდათ ერთად იყვნენ მათ ერთად ყოფნა უწევდათ და ვიხილეთ რა მდგომარეობაში იყვნენ ქაოსი ჰქონდათ არენდობოდნენ ერთმანეთს ჰქონდათ შიდა დაპირისპირება ამ დროს საპარლამენტო ბოიკოტი იყო სახეზე მე მოვიდათ უდიდესი შეცდომა და მოხდა ჩემი დაკავება ინფორმებით როგორი ფორმებითაც ჩვენ ვიხილეთ გაუღრმავდათ კრიზისი და მაშინ როდესაც ახლოს იყო ქართული ოცნება მაშინ რომ ჩანიშნული იყო ქვეყანაში ახალი საპარლამენტო არჩევნები რიგი პოლიტიკური პარტიები შევიდნენ მაშინ პარლამენტში და დაირღვა ამით საპარლამენტო ბოიკოტი ამიტომ გთხოვთ ამაზე გითხარით დღეს კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში არიან დიდი დრო დაეთმო ამ დისკუსიას რაც ეხებოდა ვინ მიიღო გადაწყვეტილება როგორ მიიღო გადაწყვეტილება რაიმე ახალი გაირკვა თუ არა თქვენთვის ამ დისკუსიიდან თუ მტკიცებულებები მიიღეთ იმაზე რასაც ისედაც მიხდით თქვენთან მიმართებით კონკრეტულად თქვენს დაკავებასთან მიმართებაში კი ბატონო გიპასუხებ და დავასრულებ აზრს და გიპასუხებ აუცილებლად რამდენად მნიშვნელოვანია დღევანდელ დღეს პრინციპული პოზიციის დაცვა, რამდენად მნიშვნელოვანია თანმიმდევრულობა, კაფეობა და სიცხადე. იმაზე მძიმე მდგომარეობაშია რეჟიმი, ვიდრე ყველაზე პესიმისტურად განწყობილ ოპოზიციურად განწყობილ მოქალაქეს წარმოუდგენია. იმაზე მძიმე მდგომარეობაში არის. მძიმე მდგომარეობაში მყოფი ძალა არის, იღებს აი ამ გადაწყვეტილებებს ყველა დონეზე, პოლიტიკურ დონეზე, საკანონმდებლო დონეზე, ფინანსურად მოგუდვის მცდელობით დაწყებული ფიზიკური ანგარიშსწორებით გაგრძელებული მათ კაი ცხოვრებით ამ ნაბიჯების გადადგმა არ უწევთ უბრალოდ უნდა გჯეროდეს რომ ეს პროცესი არის მარათონული პროცესი ბრძოლა მაგრამ თუ კი არსებობს სიმხარე ამ მარათონულ ბრძოლაში და პროცესში შესაძლებელია იმაზე ადრე დაგვირგვინდეს პროცესი გამარჯვებით ვიდრე წარმოგვიდგენია
და მე ვფიქრობ დღევანდელი დღე ამისი ნათელი დასტური იგივე ხალხია, ხო? ეხლა სოზარ აქ ძვირფასო საქართველოს მოქალაქეებო. არ შეიძლება არ გქონდეს რწმენა გამარჯვების, როდესაც შენი მოწინააღმდეგე არის, არ ვიცი. სოზარ სუბარი, წულუკიანი და ფრიდონ ინჯიას შვილი, არ ვიცი, სახელი არ მოსულა, ამიტომ ფრიდონ ინჯია გვარად. და სხვები. წაიყვანა გახარია პოზიციაში თქვენ თუ ივანიშვილმა. მეტნაკლებად კაფეო ალბათ იყო ამ თემაზე გიორგი გახარია დღეს. როცა ივანიშვილის ჩართულობაზე საუბრობდა, კიდევ ერთხელ თქვენთვის რა იყო საინტერესო ან ახალი ამ ნაწილში? პერსონალურად თქვენს 20 ივნის გახარიან თქვა რომ 20 ივნის ირიბათ, მაგრამ 20 ივნისთან დაკავშირებით ეს თქვა რაღაცა უჩინარი ხელი ამუშავებდა და პროცესებს და ეს ნამდვილად ასე იყო და ამაში ეჭვი არავის არ ეპარება, უბრალოდ ვისურვებდი რომ გაცილებით მეტი ეთქვა გახარიას 20 ივნისთან დაკავშირებით, მით უმეტეს, როდესაც ოპოზიციური მაშინდელი სხვადასხვა პარტიის ლიდერი მოსალაპარაკებლად შევდიოდით ჩვენ პარლამენტის შენობაში, თქვენ გახსოვთ ეს მომენტი, ჩვენ შემოთავაზება მივიღეთ პარლამენტის შიგნიდან ქართული ოცნების არ ვიცი წარმომადგენლების მხრიდან, მაშინ ჩემ და გასაკვირად პავლე კუბლაშვილი იყო მომლაპარაკებელი და შუამავალი და აი როდესაც უკვე ველოდებოდით შესვლა წუთი-წუთზე, მაშინ ატყდა რეზინის ტბების სროლა და სასტიკი დარბევა. რაც შეეხება ეხა უშუალოდ ჩემს დაკავებას, ხო, ნუ აქ პირდაპირ თქვა გახარიამ, რომ ივანიშვილი პირადად კურირებდა და ეს ეთყობოდა ძალიან ბევრ რამეს და კი ბატონო, მას ალბათ ჩემზე მეტად და ჩვენზე მეტი ინფორმაცია ჰქონდა, რა იგეგმებოდა ამ განმოსახედიდან. თავისუფლად შემიძლია გითხრათ, რომ იყო დაპირისპირება კობახიძეს ფლანგსა და გახარიას გუნდ შორის ქართული ოცნების შიგნით, როგორც ჩანს გახარიამ თავი დაიზღვია გადადგომით, რომ მას ჰქონდა მოლოდინი, რომ ჩემი დაკავებისას დაიღურებოდა სისხლი, უკეთეს შემთხვევაში და უარ შემთხვევაში მსხვერპლით დასრულდებოდა და ამის პროვოცირებას კობახიძეს გუნდი შეუწყობდა ხელს, რათა მერე გახარიასთვის დაებრალებინა და ჯოხი გადაეტეხათ და დაეზიანებიათ ბოლომდე და მას მოუწევდა თანამდებობის დატოვება, ვინაიდან 20 ივნისის შემდეგ კიდევ ერთი სისხლიანი კიდევ უფრო ფატალურად დასრულდებოდა პროცესის გამძლე გახარია არ იყო, როგორც ჩანს გახარიამ ეს ყველაფერი გათვალა, ან ჰქონდა მას რაიმე ტიპის ოპერატიული ინფორმაცია და მიიღო გადადგომასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება, თორე ხა ჩემსა და გახარიას შორის რომ ხა სიყვარული არ იყო დაკარგული და არც ახლა და არც მომავალში იქნება, ხო ამას ვფიქრობ, მტკიცება არ სჭირდება და სიმართლე უნდა თქვა, დიახაც პირველი სანამ გახარია გადადგებოდა, მე მახსოვს რა განწყობა იყო და ატმოსფერო იყო მაშინ შენობის შიგნით, გაცილებით მეტნი ვიყავით და გაცილებით სხვა განწყობით ვიყავით, ვიდრე უკვე როდესაც ღარიბაშვილი დანიშნეს პრემიერ-მინისტრად და ახსნი რაზგურიცხობს სხვა განწყობაში, ჩვენ ვაპირებდით მშვიდობიანად, მაგრამ ძალიან მტკიცე წინააღმდეგობის გაწევას, სანამ აი ბატონი გახარია გადადგებოდა, არ ვიცი ხა მას რა ინფორმაცია ჰქონდა, ეჭვი მქონდა, რა თქმა უნდა, მეც და ჩემს მეგობრებსაც, რომ ბევრი ადამიანი შემოგზავნილიც კი იქნებოდა იმ ოფისში და მაქსიმალურად ვთხილობდით, მაგრამ ჩვენთვის მოულოდნელად ეს ბატონი როდესაც გადადგა, ამის შემდეგ კიდევ უფრო გამიღრმავდა ეჭვი, რომ ღარიბაშვილის პირობებში კიდევ უფრო მძიმე პროვოკაციებზე წამოვიდოდნენ და უკვე მე გავაკეთე ის, რასაც არ ვაკეთებდი მანამდე, მოუწოდე ყველა შენობაში მყოფ ადამიანს, მას შემდეგ, როდესაც სპეცნაზელები დაიძვრებოდნენ შენობისკენ, მათ ტაში დაეკრათ და საქართველოს ჰიმნი ემღერათ და ხელები აგვეწია, გამოგვერიცხა პროვოკაცია, ვინაიდან იყო კონკრეტული ინფორმაცია, რომ შემოგზავნილი პროვოკატორი შენობის შიგნიდან აპირებდა ცეცხლის გახსნას სპეცნაზელების მისამართით და ამით საფუძველი მიეცებოდა ქართულ ოცნებას, რომ
დაერბია რბილად რო ვთქვათ, სასტიკად ყველა ეს ადამიანი ვინც შენობაში იყო. ამიტომ ჩვენ მეტი სიფრთხილე გამოვიჩინეთ და დანარჩენი საზოგადოება მიხილა, ზოგი ჭერი მარგებელია. აი ეს გუნდი მართავდა ქვეყანას წლების განმავლობაში და ეს გუნდი მართავს ქვეყანას მიტაცებული სახელმწიფოს პირობებში და ერთობა და რწმენა რომ შენ დაამარცხებ ივანიშვილს, იმიტომ რომ მართალი ხარ, არის გადამწყვეტი და ჯერ ჩვენ გონებაში უნდა გავიმარჯვოთ და პესიმიზმს და ნიჰილიზმს არ უნდა მივეცეთ. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა, ვნახოთ მოკლედ